სამი წიგნი, რომელიც სამუდამოდ შეცვლის შენს ინგლისურს და შეგიძლია წაიკითხო იმ შემთხვევაშიც, თუ ელემენტარული რაღაცეები უკვე იცი. პირველი ჩვენ სიაშია წიგნი, რომელშიც ყოველდღიური და ძალიან ბუნებრივი სალაპარაკო ინგლისურია. წინადადებებიც მოკლეა და სიტყვებიც ადვილად გასაგები. ამ წიგნის სახელია Wonder და მისი ავტორია R.J. Palacio. მეორე ჩვენ სიაშია ასევე ძალიან მოკლე და მარტივი წინადადებებით დაწერილი წიგნი. ყოველდღიური ფრაზებით არის ავსე და აი რეალური საუბრის სტილია შიგნით. ცოტა გრძელი სადაური აქვს და ქვია The Curious Incident of the Dog in the Night-Time. ავტორია მარკ ჰედენი. და ბოლო ჩვენ სიაში არის ისეთი წიგნი, სადაც ორ-სამგვერდიანი მოკლე-მოკლე ისტორიებია. რეალური დიალოგებია, თანამედროვე თემები და ამ სიტყვების 99%, რაც ამ წიგნშია, გამოგადგება ყოველდღიურ საუბარში. ამ წიგნს ქვია Easy English Sci-Fi Short Stories for Beginners და ავტორია ჯენი გოლდმანი. თუ გინდა ამ წიგნების უფრო დიდი და სრული ჩამონათვალი, გადმოდი ჩემს Telegram არხზე და წაიღე უფასოდ. ამ არხზე გადმოსასვლელ ბმულს იპოვი სტორებში. მალე შევხვდებით.